რა ეხა აი ტელეფონმა მითხრა ხა სიტუაცია მოხდება ის ზუსტად 100%-იანი ისე მოხდა მე რა აი რეზინა ეხა იწელება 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 ნელა ჯერ ერთი ფენა რა ხდება უკმაყოფილო აუც მასშტაბლებების მე სტუდენტების მე ექიმების მე იმის მე იმის მე იმის მე იმის მე იმის მე ყველაფერი ერთად და ა მოვედი 7 ნოემბრამდე რა რომელიც ჩახშო ჩახშო გაზით თავისი ხალხი ჩამოწამლა წარმოგიდგინ მე ამაზე თქვა რომ შედგაო სახელმწიფო როგორც იქნება გესმის ავანტურისტი იყო გივი გამოდის და იმ შეストორებს აღარ გამემეორებდი და ადრე კარგად იძახდა რომ თურმე სახელმწიფო შედგაო ეხა არ შედგა 7 ნოემბერს სახელმწიფო აგვისტოზე დადგება დრო და აღიარებენ რომ შეცდომები და ხო რა თქმა უნდა აბა აუბენ არა აბა შეცდომა რა არისო შენიო და ოქროშვილიო რო თქვა ხოდეგა კი კარაბიშვილი არის შეცდომა საზოგადოებისთვის დააკეთე და ის არ არის შეცდომა რა ქვია ნებისმიერი ვიცი კეზერაშვილი არ გამაზე თუ მიდი კონკრეტულად დეტალები როგორ მოხდა ამ ხალის ჩამოყვანის იცი შე ბათუმში დაახვედა თავისი თვითმფრინავი და დაახვედა და დაცვა თბილისში აუღეს ლუქსი კოპალაში ხედით და დაასახლეს ეს ხალი ერთი კვირის განმავლობაში ყოველდღე დადიოდა პრეზიდენტთან ცოტა დიდი პერიოდი კი გამოდიოდა მასაჟი დილ და საღამოდე მუშაობდა მის საქმეა ხო კუბილობი შევოთო და ამაზე მერე საუბრობდნენ იქ ერთმანეთთან რაღაც სხვადასხვა თემებზე უფრო საინტერესო იყო ბერლინის საუბრები იმიტომ რომ იქ რო გაიცნეს ეს თავისთავსაცნობს ის თავისთავსაცნობს და სააკაშვილი ელაპარაკება რომ იციო ჩვენთანო პლეიბოი გამოდისო ქართული აი გერმანული პლეიბოი არისო ამერიკული პლეიბოი არისო ფრანგული პლეიბოიო და გაგიგიაო ქართული პლეიბოიო აი ჩვენთან არის ესეთი ეს როგორ თავის ხრიფას ესე სხვა აკეთებდა ბატონო ეს როგორ პორნოგრაფიის და ეროტიკის გარდა საქართველოს პოლიტიკაზეც ლაპარაკობდნენ რომ აი ქართული ხალხი გერმანელებისგან განსხვავებით უფრო მხიარულია რომ საქართველოში უნდა ჩამოვიდეს და ნახოს ეს რომ რუსეთი აი ესეთი მტერია საქართველოს და პუტინი აი ესეთი ცუდი ადამიანია და ამას ახლა მასაჟი ჭირდება იმიტომ რომ პუტინის გამო კისერი აქვს გამაგრებული აი ეს მეც პუტინი თაში ადამიანი იცენებდა აი თან შეუძლია ამ ადამიანს აი შეუძლია ამ ადამიანს და ფაზაშურის გიგა ბოკერიას და ერთ-ერთ ქალბატონს პარლამენტში იყო ის წევრი აღარ მახსოვს იმის კვარი და საუბარი მიდის რომ მეთქე აი ეს რა არის ეს კასეტა რომ გამოჩნდა რაღაც ჩაქვის კასეტა ჩაქვის კასეტა რა ესე რა სწავს უხვე რა გინდა შეუძლიაო ამ ადამიანს რა ერთდროულად რომ ქალებთანაც და მეორე მხრივ კასეტაში რაც არის აღწერილი ლაზერში ძლიერია ეს კაცო აა იგი ცეზარია ხო ხო არ არის რამოდენიმე საქმეს ერთად აკეთებს ერთად აკეთებს რა რა შე ეს ეს ხალი წერს თავის იმაში რა სააკაშვილიც ისე ძალიან თავისუფლად ლაპარაკობს როგორ არის ეს ლაპარაკობს fucking president ხო fucking president მე და წარმოგიდგენი ეს საუბრობს ხო აი რა ვითხარი ვიღაც მასაჟისტა ხალი ინტერნეტში დადებს ამას საქართველოს პრეზიდენტზე რა ამას მარტო საქართველოს ხوار მითხოვს ნუ ეს ხალი ამაყობდა ახლა ეს ხალი ამ ხალის ხო უნებრივია ამ ხალმა ერთ-ერთ როკერს გაუკეთა მასაჟი გაუკეთა მასაჟი და სამოუყვა რომ აი მე ჩემი კლიენტი იყო სააკაშვილი ეს როკერი შეხვდა თავის ქართულ როკერს რომელიც აქედან ახლა ჩასულია ხო მე ვიცნობ მას მეგობარს ვიღაცას ამ ბიჭმა ეს რო გაიგო უთხრა რომ ვინ არის ეს იმან უთხრა აი ეს ესე ნახე საიტები ნახა ამან ყველაფერი რომ ჩათვალა რომ ეს საჭიროა რომ საქართველოსში წიწოდე და აი ესე მოხდა ამბობის გავრცელება პრიჟელებო და кай ხნის განმავლობაში კიდე ეს ამბავი არ გახდა რა ცნობილი კრიზისის განმავლობაში რაში იხარჯება ჩვენი ფული ქვეყნის ამხელა რაოდენობა მოსახლეობის შენ წინააღმდეგ არის და ამ ქალთან ერთად გები და სურათს იღებ ეს ხალიო ჩამოვიდაო ინვესტიცია უნდა განახორციელოს ეხა ჰოსპიტალის საშუალებით. შენი დასაწოვებელი შემოჭა მე და მე და რა რა სამაცხობო ჰოსპიტალი უნდა აშენო ჰოსპიტალი უნდა აშენო ხო
ჯედა იმ ახალ PR tembo. Mokalati Arvelazis Patashorisa Asulet Takotevs Telisuplebis Ares Kompanie. Isevi Ari, se reclamă Zazonici, da? Ho, ho, ho. Bagram, ai amopisi Divida Sagam, Dalina Tobi Falti Sekrebevia, Ikida Vizlevia, Ragate, Zan, Sina Sarachim, Regim Sambalia, Rugur. Cenici, ho, Sarkero Dahure, se miște Suda Emala, Telis Bogotere. Isetele organizație Mustoru, Drosul Movindul, Ciurușe, Vomotrut. Randomi tan ha video da ikit gas areklamo aras areklamo sakhamtsebo dakotebi amas uke vegar shebi rezertsiva vozot kha nochi lerejelis pazara avkhadagi arvelatis mogli zalyan didi madloba chemogmebuli yeni kut madloba ugulisi madloba madloba sheni sakvistis zasotagi es mere ro davtaguba absolutno proshimshi ara ze zalo zalo ese tarcheba nan gadavli da e tota ragatsa gna gadat e tota ovatsko begre mere albot sakshi chekna samoramodi А, როგორი იყო ისე? ეს არ არის ცუდი, მე მგონი. მიხო, სკეპტი მათრახიც უნდა და ეთქობა მათრახსაც ურთხავდა, ა? წავიდა ობა. ობა! გამოიყვანე ჯარები. ე, გამოიყვანე აუსვაის, აუსვაის გიტლერ კაპუტ გამოიყვანე. მიხო! ა, ხალხუსოვების ოჯახი. Look at those ascendants, the Damaniac. You forgot with Maniac, and that's all. No! Better, you miss her. Ausweis! Ausweis! Hitler kaputt! Ausweis! Ausweis! მოსულცულებს მელია. კუდი გძელზე გძელია, კბილი მჭრელზე მჭრელი აქვს. მას აიყვანს მელია, მელაკუდა გძელია. Путана, путана, путана. Ночная бабочка, но кто же виноват? Путана, путана, путана. Огни отели так заманчиво горят. ეს ხო არის და არის. მაგრამ ერთი მაინც ერთი მაინც ერთი მაინც ერთი მაინც ერთი მაინც გერმანელი ხალი, აა, კარგი არ არის ცუდი. წელი რუსეთი კისაზე მაჭე. წელი რუსეთი, წელი პუტინი კისაზე მაძის, პუტინი. მომცხე, მომცხე ერთი, მომცხე, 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 პატარა, პატარა მათრახი. პატარა მათრახი. სული სამოთქვა, ა, როგორია, გაიერგვა, გამერგვა, ფარტუკი გამერგვა. აა, ნახე